მეგობრებო, როგორ ხართ? მოგესალმებით საღამოშტობის ყველას. ძალიან მოგვენატრეთ, იმიტომ რომ ეს დღე არ გადამიღია ვლოგი და ზოგადად როგორც კი დავიწყე ხოლმე და ვიტვირო. ძალიან აქტიური უნდა გავხდე YouTube-ზე, მაშინ რაღაცები გამოჩნდება. ეხლაც მარიამი მყავდა ცუდად. მქონდა ძალიან მაღალი სიცხეები 29-ზე მაღალი და მოკლედ ძალიან ისეთი დღეები იყო დაძაბული. თავარია რომ ეხლა კარგად არის მარიამი. ანუ გავკეთეთ ანალიზები, ყველაფერი რიქსია, რაღაც ვირუსი ქონდა და სიცხემ დაუკლო, რაც თავარია, არის კარგ ხასიათზე, ჭამაც დაიწყო და მოკლედ ყველაფერი დააწყნარდა, ყველაფერი დარეგულირდა და მოკლედ მე მოვედი და გიბრუნდით. მოგიკითხავთ პირველ რიგში როგორ ხართ, მომენატრეთ, მომენატრათ თქვენი პოზიტიური კომენტარები. და მადლობა ვინც ინსტაგრამზე ნახეს ჩემი სტორები და მომიკითხეთ, ძალიან საყვარლები ხართ, მართლა ძალიან დიდ პატივს გცემთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ესე დადებითად განწყობილი ჩვენს მიმართ და ესეთი ყურადღებიანები და ამისთვის თქვენ ძალიან დიდი მადლობა. მარიამს ეხლა ძინავს, იმიტომ რომ შემიძლია მანამდეც გადამეღო და მარიამიც მომეხვედრებინა კადრში, უბრალოდ ძალიან აქტიურია, სულ უნდა რომ სიარო, სატარო, ანუ კი გადის რამდენიმე ნაბის გადადგავს თავის დამოუკიდებლად, მაგრამ აი ეს გვერდში უნდა ყავდე და სულ უნდა რომ იაროს თელი დღე დავდივართ წინ და უკან მოკლედ და ну, რა თქმა უნდა, მიხარია, დამღლელიც არის, მაგრამ მიხარია რომ მარიამმა ისწავლა როგორც იქნა სიარული და ну, რა თქმა უნდა, აღონდ გვერდში უნდა დამოდგე ისე დამოუკიდებლად შორს ვერ დადის და ну, თან ცოტა ვარჯიშიც ჭირდება და რა თქმა უნდა, მე ისთვის ვარ თუ არ მივეხმარე და ვასწავლე. და ამიტომ ცოტა მანამდე მინდოდა გადამეღო მარიამიც მომეხვედრებინა, მაგრამ არ გამოვიდა, იმიტომ რომ ძალიან აქტიური იყო და არ გამოვიდა ვიდეოს გადაღება. ეხლა ძინავს ქალბატონს და მარიამის მაგივრად მოვიყვანე თავის დათუნია, რომელიც ძალიან უყვარს და ზოგადად დათუნიები ძალიან უყვარს. და რა თქმა უნდა, მოვიტანე ყავა. მანამდე უნდა დამელია, მაგრამ მე მივხვდი რომ ვერ მოასწრებდი ყავის დალევას, იმიტომ რომ მარიამი ამასობაში გაიღვიძებს, იმიტომ რომ საღამოს ძალიან დიდხანს არ იძინებს ხოლმე, შუა დღეს იძინებს ცოტა გრძელი ძილით, ასე ვთქვათ. და მოვიტანე ყავა და თან მინდა ძალიან რაღაცა დადებითი და ესეთი კარგი ისტორია მოგიყვეთ, ვიცი რომ ძალიან დაგაინტერესებთ, იმიტომ რომ მე ძალიან მახარებს ხოლმე ამაბის გახსენება და გუშინად საღამოს უყურებდით მე და კიერკი სურათებს ვათვარიელებდით და გაგვახსენდა ეს ისტორია და მოკლედ კიდევ ერთხელ და ალბათ ეს ისტორია სულ მემახსოვრება და ყოველთვის მაგალითი იქნება სიყვარულისა, რომ ორ ადამიანს როგორ უნდა უყარდეს ერთმანეთი. არ აქვს მნიშვნელობა რა სახში იქნები, რა დისტანციით იქნები შენ საყვარელ ადამიანთან. და გადავწყვიტე რომ ამ ისტორიის მოყოლა თქვენშიაც გამედოთ, ან ეს თემატური მაისურიც ჩავიცვი, ესეთი ჩემი საყვარელი მაისური. და მოკლედ მოგიყვებით ერთ ისტორიას, ესე იგი 2019 წელს მე და გიორგი გადავწყვიტეთ გვემოგზაურა ევროპის რამდენიმე ქვეყანაში, ну, სადაც მოხერხდებოდა. წავედით გერმანიაში, ну, ჯერ ავსტრიაში ჩავედით, მე გერმანიაში და ავთვალილეს ეს ყველაფერი, მე გადავედით ჰოლანდიაში, ну, მანქანით მოძრაობდით. ჰოლანდიაში, ამსტერდამი და ავთვალილეთ, გერმანიაში ფრანკფურტი და ავთვალილეთ და სხვადასხვა დიდი ქალაქები, რაც საინტერესო იყო. და თან წავედით 23 დეკემბერი იყო, კარგად მახსოვს, აქედა რომ ქუთაისზე გავფრინდით და მოკლედ, ну, ეს ყველაფერი და დავათვალიერეთ, ახალი წელი მოდიოდა და ახალ წელსაც იკვაპირებდით გერმანიაში ყოფნას და ისე მოხდა, რომ ტური გამოჩნდა ძალიან კარგი, იმიტომ რომ ისიც რომ ევროპაში ზოგადად ეს ერთმანეთში გადასვლები სხვადასხვა ქვეყანაში ძალიან მარტივი, არანაირ ვიზა არ გჭირდება, შეგიძლია უბრალოდ ჩაჯდე მანქანაში და წახვიდე ნებისმიერ ქვეყანაში, გადახვიდე ძალიან მარტივად, არც არავინ გაგაჩერებს, არც არავინ მოგთხოვს აბუთებს, არც არავინ გეტყვის ამასად მიდიხარ, ვიზა გჭირდება და მოკლედ ევროკავშირი ამისთვის ძალიან კარგია ზოგადად და გამოჩნდა ისე, რომ იყო ძალიან კარგ ტურზე, საკამოდ იაფად საქართველოსგან განსხვავებით. ახალი წლის ტური პარიზში, თავისი სასტუმროთი, დილის კვებით, ანუ საუზმე შედიოდა, სხვადასხვა ტურებით შეგეძლო დაგემატებინა. გერმანიიდან წავედით ავტობუსით და მე მგონი ხო 30-ში წავედით და 3-4 დღე, ანუ 2-ში უნდა დავბრუნებული ყავით, ხო თითქმის 4 დღე გამოგვივიდა. Ну, რა თქმა უნდა, ტურით დავამატეთ, რომ ტურით უნდა დაგვითვალიერებინე პარიზი. აქედა რომ ანუ აქედა რა გერმანიიდან რომ გავედით, მოკლედ ავტობუსით, ну, ძალიან ბევრი ძალიან კარგი ადამიანები იყვნენ და ну, ერთ-ერთმა ადამიანმა მიიქცია ჩემი და გიორგის ყურადღება ჩვენ, სადაც ვისხედით იმის წინ. იქა ერთი კაცი, რომელიც იქნებოდა სადღაც 80-83 წლის დაახლოებით ესე.
ანუ ხა რა თქმა უნდა არ მიკვირს რომ შედარებით ანუ ვინც პენსიაში გადის უფრო მეტი დრო აქვს მით უმეტეს საზღვარგარეთ უფრო მეტ დროს უთმობენ სხვადასხვა ქვეყნებში მოგზაურობას და საკუთარ თავს უთმობენ დროს რომ დათვალიერონ ბევრი ლამაზი ადგილი და ამას მივესალმები და არც გამკვირვებია უბრალოდ რადგან მარტო იყო არც ტური არ შეიძინა რომ დაეთვალიერებინა პარიზი ცოტა ისე ვიყავით ანუ გვაინტერესებდა ესე მარტო იქ თუ სასტუმროში მარტო უნდა გაეტარებინა ახალი წელი ანუ რა აზრი ქონდა მის იქ წამოსვლას ხო თუ პარიზსაც არ დაეთვალიერებდა და მოკლედ ну, რა თქმა უნდა, ხა ეს დიდი ყურადღება თავიდან არ მიგვიქცევია, უბრალოდ ეს კითხვა გაგუჩნდა სხვა ისეთი არაფერი. Ну, როგორც იქნა, 8 საათი, ანუ თავიდან ვაპირებდი მანქანით წასულიყავით პარიზში, მაგრამ რადგან ახლა ტურში შედიოდა ეს მგზავრობაც, ან 8 საათი დაჭირდა გერმანიიდან პარიზში წასვლას და 8 საათი ხა მანქანაზე რომ მანქანასთან რომ იჯდე და აღლილი მე კიდე უნდა იარო დაათვარიელო, რა თქმა უნდა, ქონდა ინტერნეტი, ულიმიტო ინტერნეტი ქონდა და გიორგის მეგობარმა ათხოვა კარტა, სადაც ულიმიტო ინტერნეტი იყო და GPS-ით მოძრაობდი, თუმცა მაინც გადავწყვიტეთ ტურით წასულიყავით და ტურიც ვიყიდეთ, ჩავედით, მოკლედ როგორც იქნა სასტუმროში დაგვაბინავეთ, ძალიან კარგი სასტუმრო იყო. გადავიხადეთ ტურში დაახლოებით 300 ევრო, ანუ 360 ევრო, 300 ევრო, სადაც შედიოდა ტრანსპორტირება, წასვლა, წამოსვლა, სასტუმრო, საუზმით. ხო, 300 ევროს შედიოდა ეს და 60 ევროს თუ გადაიხდიდი, კაცი 30 ევროს ტური შედიოდა, რომელიც ყოველდილით ეს ავტობუსი გადიოდა და სხვადასხვა ბევრ საინტერესო და კულტურულ ადგილებში წაკიყვანდა და დაგათვალიერებინებდა. თუმცა პირველ დღეს გავყევით, რა თქმა უნდა, ამ ტურს და ისე ცოტა ხანს შეერდებოდნენ ამ სხვადასხვა არქიტექტურული ძეგლები იყო, ძალიან ბევრი ლამაზი ადგილია, მოკლედ პარიზში დასთვალიერებელი, რა თქმა უნდა, მთავარი ჰეიფელის კოშკი და ბევრი, ბევრი საინტერესო ტაძრები, ტურისტული ადგილები, სხვადასხვა არქეოლოგიური ძეგლები და მოკლედ ძალიან ბევრი საინტერესო რამა სანახავი და ანუ დაახლოებით 15 წუთი ჩერდებოდა ყველა ადგილას და ამ 15 წუთში მივხვდით მე და გიორგი რომ ვერ ვათვარიელებ ის ვერც სურათის გადაღებას ვასწრებ ვერც დათვარიელებას ირგვლივ იმდენად კარგად და ამიტომ გადავწყვიტეთ სხვა დღეებში ტურს აღარ გავყოლოდით. მოკლედ შემდეგ დღეებში მე და გიორგი გადავწყვიტეთ ესე GPS-ი რა ხან გვქონდა ჩვენით რუკაც გქონდა პარიზის და აგურჩია ბევრი ადგილი, სადაც ესე ფეხით ან თუნდაც ტრანსპორტით შევეცდებოდით უფრო მეტი ადგილის დათვალიერებას, ვიდრე იმ ტურში შედიოდა. მივხვდეთ იმზე, რომ ფასი გადახდილი გქონდა ამ ტურში და მოკლედ მოვახერხეთ ძალიან ბევრი ადგილი დავთვალიერეთ და ბოლო დღეს ისე გამოდიოდა, რომ რა თქმა უნდა, ამ ტურს უნდა გავყოლოდი, ხო? დავთვალიერეთ, შევხვდით ახალ წელს, იქ კონცერტი იყო, უმაგრესი, პროსტა, აი, არ ვიცი, მივხვდეთ იმის, რომ ძალიან ბევრი ხალხი იყო. ყველგან რიგები იყო, რესტორნებში, კაფეებში, მაკდონალდში, აი, ყველგან ის იყო, რიგები იყო აბსოლუტურად, სადაც არ უნდა შესულიყავი, მაგრამ იმდენად ლამაზი იყო, ჯერ ხო პარიზი, ეს სიყვარულის ქალაქია რაღაცა, მაგრამ თან ახალ წელს მორთული, ყველაფერი გაბწყინებული და ძალიან, მოკლედ, აი ისეთ ემოციებში ვიყავით, რომ აი არ ვიცი, ძალიან ბედნიერები ვიყავით და თან ძალიან გაგვიატულდა გადაადგილება. თან გიორგის აქვს ძალიან ისეთი ინტუიცია, ანუ გზებში და ესეთ ადგილმდებარეობაში ძალიან მაგარია, მართლა შეიძლება ინტუიციით ისე მივიდეს იმ ადგილას, რომ საერთოდ არც GPS გამოიყენოს არაფერი და მაგხარო მოკლედ ძალიან ისე კარგად დავთვალიერეთ ყველაფერი, კარგი ბევრი სურათები გადავიღეთ, ყველაფერი კარგად დავთვალიერეთ, ანუ რაც ყველაზე მაგარი იყო, ფერთი შემოვიარეთ მთელი პარიზი, დილით 10 საათზე გავდიოდით, ან ვისაუზმებდით ხოლმე სასტუმროში და მერე რო გავდიოდით, დავდიოდით სხვადასხვა ბევრ ადგილას და მოკლედ ძალიან ძალიან საინტერესო იყო და ძალიან მაგარი იყო. Ну, ჩაიერა ახალმა წელმა, ყველაფერმა და ბოლო დღეს უკვე ბედობა იყო, მგონი თუ პირველი იყო, ზუსტად არ მახსოვს, მე მგონი ბედობა იყო, ანუ ვფრუნდებოდით და იმ ბოლო დღესაც შედიოდა ეს ტური რაღაცა სხვადასხვა ადგილების დათვალიერება, ანუ რა თქმა უნდა ბოლო დღეს უნდა გავყოლოდით ტურს, იმიტომ რომ იმ ავტობუსით უნდა დავბრუნებულიყავით გერმანიაში და ნუ გავყევით, ნუ ეფელის კოშკზე კიდევ ერთხელ გავიარეთ სხვადასხვა ადგილებში და ერთ-ერთი ადგილი იყო, სადაც გემი და ნავებით უნდა გაგისეირნა, ცოტა წვიმასაც აპირებდა, მოკლედ ავტობუსი გაჩერდა ამ ტურისტული ადგილი იყო რაღაც კონკრეტული ეიფელთან ახლოს და მდინარეში სხვადასხვა გემით და ნავებით იყო რაღაცა ეს გასეირნება რა ტურში შედიოდა და ეს კაცი ანუ თავიდან ვიზისთვის საუბრობდი რომ დაგააფდეითოთ ანუ თავიდანაც თქვი იმ კაცზე
მოკლედ ეს კაცი, როგორც აღმოჩნდა ამ კაცმა, თავის ცოლს ჩააკითხა ახალ წელს, ეს ამ კაცის ცოლი, აი აქ სურათ გაჩვენებთ კიდევ ერთხელ, ვიზეც გიყვებით, მოკლედ და ჩააკითხა თავის ცოლს ახალ წელს, ეს თავის ცოლი იყო გიდი თურმე და ნუ ორკვირიანი ის ტურისტული სხვადასხვა ის გიდობა უწევდა პარიზში და ორი კვირა იქ იმყოფებოდა, ანუ ახალი წლამდე წავიდა და ახალი წლის შემდგომი ერთი კვირა თუ ორი კვირა იქ უნდა ყოფილიყო, ემუშავა, გიდი იყო მთელი ცხოვრება თურმე და სხვადასხვა ამ კაცმა სურპრიზი გაუკეთა, ჩავიდა ესე პარიზში, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ თავის ცოლი მუშაობდა, ის ახალი წლის საღამო ერთად გაეტარებინათ და თავის საყვარელ მეუღლესთან ერთად შეხვედრო და ახალ წელს მოკლედ, აი არ ვიცი, ანუ ეს ამბავი რომ გავგეთმოთ, თქო, თვითონ მოყვენ და ეს საოცარი სურათიც უბრალოდ გიორგიმ გადაუღო და ანუ აი არ ვიცი, რობ უყურებ ხოლმე და მახსენდება ეს ისტორია, მართლა ადამიანს სიყვარულს მოგანდომებს, რომ არავინ არ გიყვარდეს, იმიტომ რომ რაღაცა საოცარია, რომ ესეთ ასაკში როიძახიან ხოლმე, რომ რაღაცა რაც დრო გადის, შეიძლება ისე აღარ გიყვარდეს მეუღლე, არ ვეთანხმები ამას, რაც უფრო დრო გადის, ანუ ძალიან ბევრი მაგალითის კვალზე შეიძლება დაიჯერო ეს სიყვარულის ამბავი, რომ რაც დრო გადის, უფრო მეტად გიყვარდება ადამიანი, უფრო მეტად ეჩვევი, უფრო მეტად გინდა გაახარო, უფრო მეტად ზრუნავ მასზე, უფრო მეტად ნერვიულობ, უფრო მეტად გინდა, რომ სულ შენთან იყოს და ერთ-ერთი მაგალითი იყო ეს ორი ადამიანი ჩემთვის და ალბათ მათი სიყვარულის ისტორია ალბათ არ ვიცი, სიცოცხლის ბოლომდე დავამახსოვრდება და ზუსტად მეც მინდა ესეთ სიყვარული მქონდეს ზუსტად სიცოცხლის ბოლო ამოსუნთქვამდე და ამის ყველაფერს გავაკეთებ, დღესაც ყველაფერს ვაკეთებ, მაგრამ რაც უფრო საქში შევალ და წლები მომემატება, უფრო მეც გავაკეთებ, საკუთარ თავსაც ვაძლევ პირობას და ძალიან ისეთია სტიმულს მაძლევს, ბევრი ესეთი ისტორია, რომ ვიყო თან ზოგადად ისეთი რომანტიკული ვარ, როგორც თუნდაც ეს წყვილია და ძალიან მიხარია, რომ ზოგადად ბევრი ესეთი ადამიანები არსებობენ გარშემო, რომელსაც არანაირი ასაკი არ უნელებს ამ სიყვარულს, რაც თავიდანვე ჰქონდათ და წარმომიდგენია ახალგაზრდობაში როგორები იყვნენ ეს ორი ადამიანი, თუ ესე ამდენი ხნის სიყვარულის შემდეგ, რომ მაინც ესე უკეთებენ ერთმანეთს სურპრიზებს, წარმომიდგენია თავიდან როგორ დაიწყეს ეს ურთიერთობა და ძალიან მახარებს ეს ფაქტი და მაგალითი უნდა იყოს ზოგადად ყველასთვის ეს სიყვარულის ისტორია და მინდოდა თქვენთვისაც მომეყოლა, იმიტომ რომ იმდენად აღფრთოვანებული ყავი, არ ვიცი, ახლა შეიძლება ძალიან ისე რომ მახსენდება, ძალიან ისე ეიფორიაში ვიყვები ახლაც, რომ ძალიან ისეთი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია ჩემს ცხოვრებაში, იმიტომ რომ ძალიან დიდი მაგალითი მომცა, როგორი უნდა იყოს სიყვარული ადამიანი. მოკლედ მთელი ავტობუსი მათზე საუბრობდა, მართლა ჩვენიც და იმ ქალის ავტობუსი, სადაც გიდი იყო ეს ქალი, მოკლედ ალაპარაკა ყველა ამ ისტორიამ და თქვენ ხედავთ, თან ისეთი რომანტიკული გარემო იყო, წვიმდა, ეს ორი ადამიანი ესე ერთმანეთთან ჩახუტებულები და მოკლედ ეს კადრი იყო, ახლა ეს სურათი, სადაც გადავიღეთ, იყო გამამშვიდობების, იმიტომ რომ ანუ წინა ღამით იყო ახალი წელი თუ ორი დღით ადრე და უკვე უნდა წამოსულიყავით რა ავტობუსით, ბოლო ადგილი იყო ტურისტული, სადაც დავათვალიერეთ და უკვე უნდა დავბრუნებულიყავით სახლში. თან წვიმდა და ესეთი რომანტიკული გარემო იყო, იქით ეიფელის კოშკი მოჩანდა, წინ დინარე ჩამოდიოდა და მოკლედ ეს ორი საყვარელი, ესეთი შეყვარებული ერთმანეთზე უაზროდ შეყვარებულები ესე ეხუტებოდნენ ერთმანეთს და გამოემშვიდობდნენ და რომ წამოვიდეთ, აი არ ვიცი, მთელი გზა სო ეს კადრი მედგა თვალწინ, რომ რა მაგარია სიყვარული, როცა ამხელა რაღაცების გაკეთება შეგიძლია, ამხელა გზაზე წავიდა თავისი საყვარელი ცოლის სანახავად, რომ ახალ წელს ესე რომანტიკულად ერთმანეთი ენახათ და ახალ წელს ერთად შეხვედროდნენ. არ ვიცი, საოცარია უბრალოდ ეს ისტორიები. ეს დათუნიაც იმიტომ დავსვირო, ანუ პარიზში ვსეირნობდით, ზოგადად დათუნები მე ძალიან მიყვართ, ალბათ მარიამიც მე ამაში მგავს, იმიტომ რომ მარიამი ხო გიჟდება დათუნიებზე და პატარა დათუნიასთან ერთად ძინავს კიიცით, ვინც მიყურებს და აი ეს დათუნიაც იმიტომ დავსვირო, პარიზში ვსეირნობდით ერთ-ერთ კაფეში, სადაც ვიყავით, იყო ესეთი საყვარელი დათუნი, არ ვიცი, სურათი უნდა მოვძებნო, გაჩვენოთ და რო დავინახე იმ კაფეში ეს დათუნი, აი არ ვიცი, ისე ისეთი ბედნიერი ვიყავი, ანუ რა არის ხო ადამიანს როგორი წვრილმანები
გვაბედი მერებს ზოგადად და მინდა რომ ზუსტად ეს პოზიტივი, არ ვიცი, რამდენად ემოციურად მომყევი, შეიძლება ძალიან ისე სწრაფად საუბრობდი ან რაღაცა დაალაგებულად ვერ ჩამოვაყალიბე ეს ისტორია, რაც ჩემს თვალწინ მოხდა. უბრალოდ დღემდე აღტაცებული ვარ ამ ფაქტით და რაღაცა ისე ემოციურად მოგიყევით და მინდოდა რომ ეს პოზიტივი აუცილებლად თქვენც გამეზიარებინა, რომ დროს არ აქვს მნიშვნელობა, მანძილს არ აქვს მნიშვნელობა, არანაირ სოციალურ მდგომარეობას არ აქვს მნიშვნელობა, არანაირ ფუფუნებას, არაფერს არ აქვს მნიშვნელობა, თუ უბრალოდ შენი საყვარელი ადამიანი უნდა გიყვარდეს, უბრალოდ როგორიც არის, რაც არის და ყველაფერი კარგად იქნება. გისურვებთ ისეთ სიყვარულს, რომ მართლა ესეთ რაღაცებს გააკეთებთ და არ აქვს მნიშვნელობა, შეიძლება ხა პარიზში არ ჩააკითხო საყვარელ ადამიანს, მაგრამ შეიძლება გვერდით ყავდეს და გინდოდეს რაღაცა გამოხატო, ეს სიყვარული, ეს სითბო და არ მოგერიდოთ საკუთარი თავის, არ დაგეზაროთ გამოხატვა, იმიტომ რომ იცოდეთ, რომ ესეთი სიგიჟეები ყოველთვის აბედნიერებს თქვენს შეყვარებულებს, თქვენს ქმრებს, თქვენს საყვარელ ადამიანებს. რა აქვს მნიშვნელობა, შეიძლება ეს თუნდაც მშობელი იყოს და მშობლის მიმართ გინდოდეს გამოხატო, გაახარო და ან დაგეზაროს, ან რაღაცა გადადო. არა, იმ მომენტში როცა გაიფიქრეთ, რომ ესე უნდა გავაკეთო, აუცილებლად გააკეთეთ, არ გადადოთ არასდროს არაფერი, იმიტომ რომ იფიქრეთ იმაზე, რომ რამდენად შეიძლება გააბედნიეროს თქვენმა ქმედებამ თქვენი საყვარელი ადამიანები და წარმოიდგინე იმ კაცმა ხო გააბედნიერა თავის ცოლი, ესე სურპრიზი გაუკეთა, ჩავიდა და წარმოიდგინე მე ხო დღემდე მომყვება, რამდენ 3 წელი გავიდა და დღემდე მომყვება ეს ისტორია და მაგალითად მაქვს და დარწმუნებული ვარ იქ მყოფები გარშემო, ვინც იყვნენ, ყოველთვის ეს ისტორია ყოველთვის გაახსენდებათ და ყოველთვის მაგალითი იქნება და ჩვენც გავაკეთოთ, ან თქვენც კი არა, ჩვენც გავაკეთოთ, მეც უნდა გავაკეთოთ ესეთი რაღაცეები, რომ პირველ რიგში მე ვიყო ბედნიერი, ჩემი საყვარელი ადამიანი იყოს ბედნიერი და რატომაც არა, მაგალითიც გავხდეთ სხვებისთვის. შეიძლება ეხლა არ გავაკეთოთ რაღაცა ისეთი გრანდიოზული, მაგრამ ყველაზე მაგარია, როცა ესე წარმოიდგინე, დაახლოებით 80 წლის იყო ეს კაცი და ეს ქალი და ესეთ ასაკში, ესეთ სიყვარული, არ ვიცი, საოც არის ზღაპრული, ოღონდ წარმოუდგენელია ჩემთვის, იმდენად დაფრთოვანებული ვარ, იმდენად მნიშვნელოვანია ეს ჩემთვის, რომ ცხოვრებისეული ძალიან, ანუ იმ ისტორიის მოწმე ვარ და შემიძლია ესე ვთქვა, რომ ჩემთვის ტკბილი მოგონება. წარმოიდგინე, პარიზში რო ვიყავით სიყვარულის ქალაქში, მე და გიორგი და ესეთი კარგი დრო გავატარეს და ეს ყველაფერი ხო მახსოვს, მახსენდება, მაგრამ ესეთი ისტორია რო გვაქვს, რო შევესწარით ესეთ სიყვარულის ისტორიას, ძალიან მაგარია. ან იმდენად აღფრთოვანებული ყვები, ხო ყავის დალევაც დამავიწყდა, კაცი ვიდალობა ყავა, მაგრამ არა უშავს, თავარია ეს ემოციები გადმოკეცით. მოკლედ აი ესეთი ამბები იყო პარიზში და იმედი მაქვს ძალიან ლამაზი იყო ზოგადად. ეს ზოგადად პარიზეც რომ მოვიყვეთ, ძალიან მაგარია. იმედიოდეს მე კიდე დაუბრუნდებით, იმიტომ რომ მარიამი მინდა რომ დისნეიში აუცილებლად წავიყვანო. ეს ჩემი უცნებაც არის, რომ დისნეიში არ ვარ ნაყოფი, მიუხედავად იმისა, რომ პარიზიდან როგორც ვთქვი, მოშორებით არის დისნეი აუცილებლად. სამომავლოდ აუცილებლად იმედია დაუბრუნდებით პარიზში. და საფრანგეთში ზოგადად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა გვაქვს დაგვრჩა სანახავი. სხვადასხვა შორის კურიოზული ამბავიც მოხდა. მინდა რომ ესეც მოგიყვეთ, ეხა გამახსენდა და მინდა რომ ეს ამბავიც მოგიყვეთ და გაგაცინოთ ცოტა. ერთი ქალბატონი იყო და ახლობით იქნებოდა 36 წლის, ნუ ძალიან კარგად გამოიყურებოდა, მეგონი ჩემზე კარგათაც, იმდენად მაგარი ისე იყო, ვიძე იყო და აშკარად ეტყობოდა, რომ ძალიან მაგრაული და თავს და ცოტა მეტიჩარა ქალი იყო, ძალიან ბევრს გვესაუბრებოდა მოკლედ და და თან ისეთი იყო, ანუ ავიწყდებოდა თავის ნივთებს, სადებ და ერთი ბერეტი ეფარეს საყვარელი რაღაცა და ნუ ერთხელ ერთ მომენტში დაკარგა სადდა და ყველანი აგვაყენა ჩვენი ადგილებიდან, იქნებ მანდელს არა და ჩანთაში ჩაუდიო. მოკლედ ისეთი საყვარელი ქალი იყო და მოკლედ ისე მოხდა, რომ თუ მე ამ ქალს ეს ტურის ნაყიდი ჰქონდა, ჩვენ კი არ გავყევით ტურს, მაგრამ მე ბოლო დღეს გავიგეთ, იმიტომ რომ ხა წარმოიდგინეთ, ახალი წელი გავიდა და ანუ მივყვებით ამ ტურს, უნდა დავთვალოთ სხვადასხვა ადგილი და მე გამობრუნდით გერმანიაში და გიდი ვინც იყო ჩვენი, ამ გიდმა თქვა, რომ ისი რუსულენოვანი იყო ეს გიდი და ანუ ხა მე გიდა და მესმის კარგად რუსული, მაგრამ ჩემ აკმარმა იცის და ნამდა კლეთ როგორ ჩანს ეს ქალი დაკარგულა, არ ვიცი, სხვა ავტობუსში ასულა მეორე დღეს, ანუ სასტუმროში დაგვაბინავეს
ას მეორე დღეს რო გათენდა სხვა ავტობუსში ასულა ტურზე სხვებს გაყოლია და მოკლედ სულ სხვაგან წასულა ისინი და მოკლედ სულ სხვა გარემო სხვა ის არის და დაიკარგავ ვიღაც სხვა სასტუმროში მივიდნენ რა თქმა უნდა ის ისინი რა ქვია ვინც იყვნენ ვისაც გაყვნენ და მოკლედ არ ვიცი მე მიყვანიათ რუსეთის საელჩოში ეს ქალი და წარმოგი ნახალი წლის ხანდა გაატარა რუსეთის საელჩოში იმის მაგივრად რომ ყოფილიყო სასტუმროში სადაც ეს გალავახშამი იყო საახალწო და იქ ისაც ჰქონდა ნაყიდი და მოკლედ შეხვდა ესე საელჩოში ანუ თან იღე თან გვეცოდებოდა ეგ რო გავიგეთ იმიტომ რომ გავუარეთ საელჩოში და ბოლო დღეს ვერ დაათვარიელა წარმოიდგინეთ წესიერად პარიზი და მოკლედ აი ესეთი კურიოზული ამბავიც იყო თუმცა და პოზიტიური ხალი იყო დიდად არც ანუ უბრალოდ ვინერვიულეო იძახდა მე როყობოდა რომ ძალიან ვინერვიულეო და როგორც ჩანს ალბათ ქუჩაში უცხოს უთხრა ესე იყო მე რა იმათმა რახან რუსულენოვანი იყო რუსეთის საერთაშორისო დარეკეს და იქიდან მოვიდნენ წაიყვანეს და მოკლედ აი ესეთი კურიოზული ამბებიც იყო ძალიან კარგი იყო და ძალიან კარგად მახსენდება ზოგადად მე დავბრუნდით გერმანიაში გერმანიაში კიდე რამდენიმე დღე დავსვით მოკლედ ორი კვირა სხვადასხვა ქვეყნებში ვიმოგზაურეთ და ძალიან დავიწყარი იყო ჩვენთვის და ძალიან კარგი იყო და ბევრი ბედნიერი წუთები და მომენტები გვაქვს სხვადასხვა ბევრ ლამაზ ადგილებში ვიყავით და იმედია რომ მარიამი რო გაიზრდება მე ეს რაღაცა ვირუსები და რაღაცეებს ჩაწყნარდება და კარგად ვიმოგზაურებ თუმცა მე მგონი ეს ვირუსები აღარ უშლის ხელს იმიტომ რომ ხალხი უკვე მოგზაურობს სხვადასხვა ქვეყნებში და ეს მე მგონი დიდად აღარ ქმნის პრობლემას უბრალოდ მარიამი უნდა გაიზარდოს ცოტა რომ და რა თქმა უნდა დროც უნდა გქონდეს და ფინანსებიც რა თქმა უნდა აი ესე მეგობრებო მოგიყევით ჩვენი ისტორიები მედია პოზიტივი გაგიზიარეთ ახლა დაგემშვიდობებით იმიტომ რომ ვიდეო ძალიან გაიწელა მე მგონი მაგრამ ყოველ გახსენებისას რა თქმა უნდა ძალიან კარგ ხასიათზე ვდგები და ყოველ სკარ განწყობაზე ვარ ხოლმე აი ესე ჩემ ლამაზებო ეს საღმო გვაქვს მიკურს ახლა მარიამს ამდენი ხანი გააგრძელა და ამდენი ხანი ძინავს მაგრამ არ ვიცი იმდენი გიჩაწეღან ან დავბიურის წინდა უკან ახლა დაგემშვიდობებით იმედია მოგეწონათ ჩვენი ისტორიები თუ მოგეწონათ ვიდეო ცოტა დალაიქეთ თუ არ გამოგიწერიათ ჩემი ახლა მოიწერეთ ძალიან გთხოვთ მიყვარხართ პოზიტიურ და ბედნიერ საღამოს გისურვებთ დროებით